აბრაამის შეთანხმება. ეს უბრალოდ პოლიტიკა არ არის. ეს უბრალოდ დიპლომატია არ არის. ეს წინასწარმეტყველებაა, რომელიც ჩვენს თვალწინ სრულდება. 10 მეფე უკვე ჩრდილშია. მშვიდობა და უსაფრთხოება ტრიბუნებიდან ისმის. მეშიახი იგივე მესია, ის რომელსაც მის მაგივრად მიიღებენ. მაგრამ ამ მშვიდობის უკან მშვიდობა არ არის, არამედ მსაჯულება. ამ შეთანხმების უკან ხსნა არ არის, არამედ სიცრუე. ამ ერთიანობის უკან არა ღმერთია, არამედ მხეცი. ანტიქრისტე. დიდი გასაჭირი. არმაგედონი. რა ხდება დღეს? რა მოვლენები გველის? და სად იქნება შენი ადგილი ამ დიდ დაპირისპირებაში? აბრაამის შეთანხმება. წინასწარმეტყველება. ბოლო ჟამი. ყველაფერი იწყება. თქვენ ყველაფერს გაიგებთ, იყავით ყურადღებით. სანამ გავიგებთ თუ რა ხდება დღეს, გადავინაცვლოთ ძველ დროში, როდესაც ეს ყველაფერი დაიწყო. 4000 წლის წინ. დამტვერილი გზები, კარვები, ქვიშა, ვარსკვლავებით სავსე ზეცა. მაშინ ჯერ კიდევ არ არსებობდა ისრაელი, არც არაბული ქვეყნები, არ არსებობდა შეთანხმებები, საზღვრები და დროშები. და ერთ ადამიანს ესმის ხმა ზეციდან, გამოდი შენს მიწიდან. ასე დაიბადა აღთქმა, ასე დაიბადა კურთხევა. ასე დაიწყო დროის ათვლა. ასე იწყება ისტორია, რომელიც სამუდამოდ შეცვლის მთელს სამყაროს. აბრაამი. ადამიანი, რომელიც ღმერთმა აირჩია. მისგან იწყება ისტორია. შენ იქნები მრავალი ერის მამა. უთხრა ღმერთმა აბრაამს, კაცს, რომელსაც არ ჰყავდა შვილები და უდაბნოში დადიოდა. ის გახდა ერების, რწმენების, იმპერიების დამფუძნებელი და უთხრა ღმერთმა აბრაამს. გაკურთხებ და გიმრავლებ შთამომავლობას ცის ვარსკვლავებივით და ზღვის ქვიშასავით. და იმკვიდრებს შენი შთამომავლობა შენს მტერთა ქალაქებს. იკურთხებიან შენი შთამომავლობის წყალობით ქვეყნიერება, რადგან შეისმინე ჩემი სიტყვა. მაგრამ ღმერთის მიერ აბრაამისთვის მიცემული აღთქმა ბოლომდე არ შესრულებულა. დღეს 4000 წლის შემდეგ აბრაამის სახელი კვლავ ისმის არა სინაგოგაში, არა მეჩეთში, არა ეკლესიაში, არამედ თეთრ სახლში, შტაბში. 2020 წელი. აბრაამის შეთანხმებას ხელს აწერს ისრაელი, არაბეთის გაერთიანებული ემირატები, ბაჰრეინი, მაროკო. შეთანხმების მთავარი ავტორი, ჯერჯერობით არ ვიტყვით, მაგრამ მისი პროგრამაა რელიგიური ერთიანობა, მშვიდობა და უსაფრთხოება, ტექნოლოგიური კონტროლი, მშვიდობა აბრაამის შვილებს შორის. ეს უბრალოდ დიპლომატია არ არის, ეს მომავლის სულიერი პროგრამირებაა. რატომ ატარებენ მის სახელს გეოპოლიტიკური ქვეყნები? რატომ უბრუნდებიან ლიდერები კვლავ ამ უძველეს პატრიარქის სახელს ამ 21 საუკუნეში? და როგორ უკავშირდება ეს კაცობრიობის ბოლო ბრძოლას, არმაგედონს? ვაკურთხებ შენს მაკურთხევარს და გავკიცხავ შენს გამკიცხვალს. ვაკურთხებ შენს მთელს დედამიწის ტომებს. ღმერთი პირდება აბრაამს შთამომავლობას, როგორც ვარსკვლავებს. მას უჩნდება ორი შვილი, ისააკი და ისმაელი. სწორედ მათგან წარმოიშვა ისრაელი ისააკის მეშვეობით, არაბიერი კი ისმაელის მეშვეობით. ზუსტად აქ არის კონფლიქტის ფესვები, მაგრამ ერთიანობის პოტენციალით. ისააკი და ისმაელი, ორი შვილი, ორი ერი, ორი გზა. ისმაელი გახდა არაბული ერების მამა, ისააკი ისრაელის მამა. ისინი ორივე აბრაამის შვილები არიან. ისინი ორივე კურთხეულნი არიან, მაგრამ მათი გზები განსხვავებულია. იუდაიზმი, ისლამი, ქრისტიანობა, ყველა აბრაამის რწმენას აღიარებს, მაგრამ თითოეული თვლის, რომ მისი რწმენა ჭეშმარიტია. ისრაელი და მუსულმანური ქვეყნები 1000 წლების განმავლობაში წინააღმდეგობაში არიან. დანიელის მე-7 თავის მე-7, მერვე და 24 მუხლი და გამოცხადების მე-17 თავის მე-12 მუხლი ამბობს იმის შესახებ, რომ გამოჩნდება 10 მეფე, რომლებიც გადასცემენ ძალაუფლებას მხეცს, ანტიქრისტეს, 1 საათით. შესაძლოა ეს იყოს ახალი ახლო აღმოსავლეთის ბლოკი, აბრაამის შეთანხმებიდან წარმოქმნილი, გაერთიანებული არაბული ემირატები, საუდის არაბეთი, ეგვიპტე, იორდანია, ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი და ასე შემდეგ. მზადდება ერთიანი მთავრობა, ერთიანი რელიგია. აბრაამის შეთანხმების ავტორი და აბრაამის სახლის არქიტექტორი და მთავარი ინიციატორი გახდა ჯერარდ კუშნერი, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მრჩეველი და მისი სიძე. მიუხედავად იმისა, რომ მისი სახელი ხშირად ასოცირდება პოლიტიკასთან, ამ შემთხვევაში ყურადღებას არ გავამახვილებთ პიროვნებაზე, არამედ ვნახავთ მის როლს, როგორც პლატფორმის შემქმნელს.
ისრაელსა და არაბულ ქვეყნებს შორის მშვიდობის იდეის ფარგლებში კუშნერი არა მხოლოდ მონაწილეობდა დიპლომატიურ მოლაპარაკებებში, არამედ ის გახდა აბრაამის სახლის შექმნის ინიციატორი, სიმბოლური არქიტექტურული პროექტი, რომელიც მდებარეობს აბუ-დაბში, არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში. ეს კომპლექსი აერთიანებს ერთ სახურავის ქვეშ სამთაყვანისმცემლობის ადგილს, სინაგოგას, ეკლესიას და მეჩეთს. ეს ჩანაფიქრია როგორც აბრაამული რელიგიის, იუდაიზმის, ქრისტიანობის და ისლამის ერთიანობის ნიშნად. პროექტის მიზანია ხაზგასმით წარმოაჩინოს საერთო ფესვები და სულიერი მემკვიდრეობა, რომელიც მოდის წინაპარ აბრაამიდან. აბრაამის სახლი გახდა აბრაამის შეთანხმების ფიზიკური განსახიერება, რომელიც აჩვენებს არა მხოლოდ პოლიტიკურ, არამედ სულიერ მიდგომას, ხალხებისა და რწმენების დაახლოებას. ვინ მოაწერა აბრაამის შეთანხმებას ხელი? როგორ უკავშირდება ეს 10 მეფეს? აბრაამის შეთანხმება, ეს არის დიპლომატიური შეთანხმება ისრაელსა და რამდენიმე არაბულ ქვეყნებს შორის შეერთებული შტატების შუამავლობით. ის დაიწყო 2020 წლის აგვისტოში. მათ შორის ისრაელსა და არაბულ სამყაროს შორის ურთიერთობის ნორმალიზაცია, განსაკუთრებით დიპლომატიის, ეკონომიკის, უსაფრთხოებისა და ტექნოლოგიების საკითხებში. ამ დროისთვის ოფიციალურად შეთანხმებას მოაწერეს ხელი არაბთა გაერთიანებულმა ემირატებმა 2020 წლის 13 აგვისტოს, ბაჰრეინმა 2020 წლის 15 სექტემბერს, სუდანმა 2020 წლის 23 ოქტომბერს, მაროკომ 2020 წლის 10 დეკემბერს. ასევე იყო არაფორმალური კონტაქტები საუდის არაბეთთან, რომელმაც ჯერჯერობით არ მოაწერა ხელი, მაგრამ აქტიურად მონაწილეობს დიალოგებში. ვინ შეიძლება შეუერთდეს მომავალში ამ შეთანხმებას? სავარაუდოდ მომავალი მონაწილეები არიან საუდის არაბეთი, ომანი, კუვეიტი, ქატარი, ინდონეზია. ეს ყველა მუსულმანური ქვეყნები, რომლებიც შეიძლება გაერთიანდნენ ეკონომიკური და გეოპოლიტიკური სარგებლისათვის, ასევე საერთო მტერის ირანის წინააღმდეგ. გამოცხადების მე-17 თავის მე-12 და მე-13 მუხლებში წერია და 10 რქა, შენ რომ იხილე, 10 მეფეა, რომელთაც ჯერ არ მიუღიათ მეფობა, მაგრამ როგორც მეფენი მხეცთან ერთად მიიღებენ ხელმწიფებას 1 საათით. ერთი აზრი აქვთ და თავიანთ ძალას და ხელმწიფებას გადასცემენ მხეცს. მიიღებენ ძალაუფლებას როგორც მეფენი 1 საათით მხეცთან ერთად. ეს ნიშნავს, რომ 10 ლიდერი, მეფე, გაერთიანდებიან პოლიტიკურად და სულიერი კავშირით, რათა ძალაუფლება გადასცენ მხეცს, ანტიქრისტეს. ეს მეფეები აუცილებელი არ არის მონარქები იყვნენ. ისინი შეიძლება იყვნენ სახელმწიფოების მეთაურნი, ბლოკების ლიდერები, ევროკავშირი, არაბთა ლიგა, ან თუნდაც სახელმწიფოებრივი წარმომადგენლები, გაეროს გლობალური კორპორაციებისა და ციფრული პლატფორმების ლიდერები. სავარაუდოდ ეს 10 მეფე გამოჩნდება მას შემდეგ, რაც ისრაელსა და არაბულ სამყაროს შორის სრული მშვიდობის შეთანხმება გაფორმდება. ეს იქნება სიცრუის ჟამი, თითქმის მშვიდობაა, მაგრამ სინადმილეში ბოლო ფაზისთვის მომზადება იქნება. როდის შეიძლება გამოჩნდეს ანტიქრისტე? მიუხედავად იმისა, რომ ბიბლიაში პირდაპირი თარიღი ანტიქრისტეს გამოჩენის შესახებ არ არის მითითებული, არსებობს ცხადი ნიშნები და სულიერი პირობები, რის შედეგადაც ის გამოჩნდება არენაზე. აი ისინიც. ახლო აღმოსავლეთში მშვიდობისა და უსაფრთხოების დამყარების შემდეგ, დანიელის მე-9 თავის 27 მუხლი ამბობს, იგი მრავალთან განამტკიცებს აღთქმას 1/7-ში, ხოლო 9/7-ში გააუქმებს მსხვერპლსა და წვენს. ეს აღთქმა, შეთანხმება თუ ხელშეკრულება სავარაუდოდ მშვიდობის ხასიათისაა, რომელსაც ანტიქრისტე დაამყარებს მრავალთან, ანუ ხალხთან და რელიგიებთან. 7 წლის განმავლობაში იქნება თვალნათლივ სიმშვიდე, მაგრამ ამ პერიოდის შუაში, მეორე სამნახევარ წელიწადში, იგი დაარღვევს შეთანხმებას, შეწყვეტს ლოცვასა და მსხვერპლს და დაიწყებს დევნებს. ასევე როგორც კი გამოჩნდება 10 მეფე, რომელთაც ერთი აზრი გააჩნიათ, ისინი გადასცემენ ძალას და უფლებას თავიანთ მხეცს, რომლებმაც სიმბოლურად თუ პირდაპირი გაგებით მიიღეს მოკლე დროით მეფობა. მნიშვნელოვანია, რომ ისინი თავიანთი სურვილით გადასცემენ თავიანთ ძალაუფლებას მხეცს, ანტიქრისტეს. ეს ნიშნავს, რომ მსოფლიო წესრიგი იქნება კოორდინირებული და წამყვანი სახელმწიფოები თუ ბლოკები დაეთანხმებიან და ემორჩილონ ერთ ხელმძღვანელს. დიდი ცდუნების დროს მეორე თესალონიკელთა წიგნი მეორე თავის მე-9-დან მე-12 მუხლების ჩათვლით ამბობს, მას, ვინც მოვა სატანის მოქმედებით, მთელი ძალმოსილებით, ნიშნებით და ცრუსასწაულებით, ისევე როგორც უსამართლობის ყველა საცდურით. წარმწყმედილთათვის, რადგანაც არ შეიწყნარეს ჭეშმარიტების სიყვარული, რომელსაც შეეძლო ეხსნა ისინი. ღმერთი მათ ილუზიის ძალას გაუგზავნის, ასე რომ ისინი ტყუილს დაიჯერებენ. ანტიქრისტე მოვა მაშინ, როდესაც ადამიანები უარყოფენ ჭეშმარიტებას და მიიღებენ კომპრომისს, ერთიანობას, ტოლერანტობას, სრულ-სასწაულებს და სულიერ გულგრილობას. ეს იქნება გლობალური ცდუნების ეპოქა, როდესაც მორწმუნეებიც კი გამოცდას გაივლიან.
ფიზიკურად ტაძარი წმინდა მთაზე ჯერ არ არის, რადგან ეს ძალიან მგრძნობიარე და პოლიტიკური საშიში საკითხია. დღეს წმინდა მთაზე იმყოფებიან ისლამური წმინდანები, ალ-აქსას მეჩეთი და ოქროსფერი გუმბათი. პირდაპირ მშენებლობა გამოიწვევდა გლობალურ კონფლიქტს, მაგრამ ამავ დროს ყველაფერი მზად არის მშენებლობის დასაწყებად, როდესაც იქნება ნებართვა ან განსაკუთრებული მშვიდობა. რა არის უკვე მზად? იერუსალიმში, ტაძრების ინსტიტუტში ოფიციალურად ემზადებიან ტაძარში მსახურების აღდგენისათვის. შექმნილია ყველა წმინდა ტაძრის ჭურჭელი, მენორა, სამსხვერპლო მაგიდა, პირველ მღვდელმთავრის სამოსი და სხვა. აღზრდილები და განსწავლულნი არიან მღვდელმთავრების შთამომავალ კოენების გვარიდან, რომლებიც მზად არიან მსახურებისთვის. აღდგენილია და ნაკურთხია წითელი ხარი, რაც აუცილებელი პირობაა ტაძრის მშენებლობისთვის, სიწმინდისთვის. შედგენილია მესამე ტაძრის ნახაზები, გეგმები, მაკეტები. ისრაელში განიხილება ტაძრისა და ისლამური წმინდა ადგილების დროებითი თანაცხოვრების შესაძლებლობა მშვიდობის ფარგლებში, რაც აბრაამული დიალოგის სულს ასახავს. რამ შეიძლება დააჩქაროს მშენებლობა? მშვიდობიანმა შეთანხმებამ მუსულმანებთან, მაგალითად საუდის არაბეთთან, რომელიც დაუშვებს იყოს სახლი ყველასათვის, როგორც სალოცავ ზონად ტაძრის მთაზე მსოფლიო კრიზისისა და ომის ფონზე, რის შედეგადაც შესაძლოა დაამყარო მსოფლიო წესრიგი. ანტიქრისტე, როგორც მშვიდობის მომტანი, რომელიც დაუშვებს ტაძრის მშენებლობას, ეს იქნება დროებითი და მაცდური. მეორე თესალონიკელთა მეორე თავის 4 მუხლის თანახმად, ანტიქრისტე დაიკავებს ადგილს ღვთის ტაძარში, როგორც ღმერთი, რაც გულისხმობს ფიზიკური მესამე ტაძრის არსებობას. ეს ნიშნავს იმას, რომ ტაძარი აშენდება, შესაძლოა უკვე უახლოეს მომავალში, საბოლოო მშვიდობისა და უსაფრთხოების დამკვიდრების შემდეგ. იერუსალიმში მესამე ტაძარი ფიზიკურად ჯერ არ არსებობს. მეორე ტაძრის ყოფილ ადგილზე, რომელიც 70 წელს დაინგრა, დღეს იმ ადგილას მდებარეობს ისლამური კომპლექსი, ოქროს გუმბათიანი მეჩეთი ალ-აქსა. ეს ადგილი ცნობილია როგორც სამლოცველო ტაძარი მთაზე. იუდაიზმის თვალსაზრისით, მხოლოდ აქ შეიძლება აშენდეს ჭეშმარიტი ტაძარი. შეიძლება თუ არა, რომ ანტიქრისტემ გამოიყენოს უკვე არსებული რელიგიური შენობა, მაგალითად ისლამური კომპლექსი. თეორიულად კი, მაგრამ მთლიანობაში არ ეთანხმება წინასწარმეტყველებას მეორე თესალონიკელთა მეორე თავის 4 მუხლს, სადაც ნათქვამია, რომ ის დაჯდება ღვთის ტაძარში როგორც ღმერთი. თავს ჩათვლის როგორც ღმერთად. ორიგინალიდან ბერძნული სიტყვა ნაოს ნიშნავს შიდა ტაძრის წმინდა ადგილს და არა უბრალოდ რელიგიურ შენობას. მნიშვნელოვანი მომენტია, ანტიქრისტე არ დაიკავებს ადგილს ნებისმიერ ტაძარში. ის შევა წმინდა ადგილად აღიარებულს, როგორც ღვთის სახლად და თავს წარმოადგენს ღმერთად და არა უბრალოდ პოლიტიკურ ლიდერად. ზუსტად ეს შეიძლება მოხდეს აბრაამის შეთანხმების ფარგლებში. მაგალითად, შექმნიან ახალ საერთო ზონას სამლოცველო მთაზე. დაუშვებენ ებრაელების ლოცვას ან დროებითი ტაძრის მშენებლობას. გამოჩნდება სტრუქტურა, სადაც ერთად იცხოვრებენ იუდეველები, ქრისტიანები და მუსულმანები, როგორც აბრაამის სახლის პროექტშია. ანტიქრისტეს შეუძლია გამოიყენოს მსგავსი სტრუქტურა, წარმოადგინოს თავისი თავი როგორც გამაერთიანებლად, ღმერთის გზავნილად, მესიად და შესაძლოა გამოაცხადოს თავი რაღაც ღვთაებად ამ ადგილას, მაშინაც კი თუ ის ტაძარი იქნებოდა დროებითიც. ანტიქრისტე არა უბრალოდ გამოიყენებს არსებულ შენობას, არამედ შევა მსგავს ადგილას, რომელიც აღიარებული იქნება წმინდა ადგილად, იქნება მესამე თუ ჰიბრიდული ტაძარი აბრაამის შეთანხმების სულით. ეს სულიერად ჩაანაცვლებს და იპყრობს წმინდა სივრცეს და დააყენებს საკუთარ თავს ცენტრში. საერთო ჯამში არსებობს იმის 4 ნიშანი, რომ ანტიქრისტე ახლოსაა. პირველი, ახლო აღმოსავლეთში ხელმოწერილია მშვიდობიან აღთქმაზე. შესაძლოა პირველი ნაბიჯი იყოს აბრაამის შეთანხმება. მეორე, გამოჩნდება ან ფორმირდება 10 მეფე, რომლებიც მზად არიან გადასცენ ძალაუფლება. მესამე, ყველაფერი მზადაა მესამე ტაძრის აღსადგენად იერუსალიმში. მეოთხე, საზოგადოება ღებულობს ტყუილს როგორც ნორმად, რელიგიური შერევა, სულიერი აპათია, მშვიდობის კულტი ჭეშმარიტების გარეშე. ზუსტად ეს შეიძლება მოხდეს აბრაამის შეთანხმების ფარგლებში. მაგალითად, შექმნიან ახალ საერთო ზონას სამლოცველო მთაზე, დაუშვებენ ებრაელების ლოცვას და დროებითი ტაძრის მშენებლობას. გაჩნდება სტრუქტურა, სადაც ერთად იცხოვრებენ იუდეველები, ქრისტიანები და მუსულმანები, როგორც აბრაამის სახლის პროექტშია.
ანტიქრისტეს შეუძლია გამოიყენოს მსგავსი სტრუქტურა, გამოიყვანოს თავისი თავი გამაერთიანებლად, ღმერთის გზავნილად და რაღაც მომენტში აღიაროს თავისი თავი ღვთაებად იმ ადგილას, თუნდაც იყოს დროებითი. მაგალითად შექმნიან ახალ საერთო ზონას სამლოცველო მთაზე, დაუშვებენ ებრაელების ლოცვას და დროებითი ტაძრის მშენებლობას. ანტიქრისტე არა მარტო გამოიყენებს არსებულ შენობას, არამედ შევა იმ ადგილას, რომელიც წმინდა და აღიარებული იქნება ეს აღდგენილი მესამე ტაძარი თუ უნივერსალური, აბრაამის სახლის შეთანხმების სულით. ის ჩაანაცვლებს სულიერად, დაიპყრობს წმინდა სივრცეს და დააყენებს საკუთარ თავს ცენტრში. გამოცხადების წიგნის მიხედვით მე-17 თავის 12 და 13 მუხლებში წერია: 10 მეფე ძალაუფლებას მიიღებს 1 საათით მხედრთან ერთად, ანუ მათთან ერთდროულად. ისინი ამოქმედებიან ერთდროულად ერთი და იგივე განზრახვით და გადასცემენ თავიანთ ძალაუფლებას მხედრს, ანტიქრისტეს. ის არ დაიპყრობს ძალით, მას გადასცემენ ძალაუფლებას მშვიდობიანი გზით, თავიანთი ნებით. რამდენი ხანი იმეფებს ანტიქრისტე? გამოცხადების მე-13 თავის მე-5 მუხლი ამბობს: მიეცა მას პირი მზვაუბრად მეტყველი და ღვთისმგმობელი და მიეცა მას ხელმწიფება, რათა მოქმედებდეს 42 თვის მანძილზე. დანიელის მე-7 თავის 25 მუხლი ამბობს: ისინი ხელში მიეცემიან მას დროის, 2 დროისა და ნახევარი დროის მანძილზე. 42 თვე უდრის 3 წელიწად ნახევარს. დროის, 2 დროისა და ნახევარი დროის მანძილი ესეც 3 წელიწად ნახევარია. ესე იგი ანტიქრისტეს როგორც მსოფლიო მმართველის ძალაუფლება გაგრძელდება 3 წელიწად ნახევარი, განსაკუთრებით 7 წლის მეორე ნახევარში. და კიდევ, რაც ყველაზე საინტერესოა, სანამ ანტიქრისტე წარმოაჩენს საკუთარ თავს როგორც ღმერთად, მან უნდა გაანადგუროს 3 მეფე. ეს არის მთავარი მოვლენა. მხოლოდ ამის შემდეგ ის გახდება აბსოლუტური ლიდერი. დარჩენილი 7 მეფე, ან შიშის გამო, ან შეთანხმების საფუძველზე გადასცემენ მას თავიანთ ძალაუფლებას. მაშინ ის დაიწყებს მმართველობას როგორც ერთიანი მსოფლიოს დიქტატორი. დანიელი 7:25 ამბობს: უზენაესის წინააღმდეგ სიტყვებს იტყვის და უზენაესის წმინდანებს შეავიწროვებს, განიზრახავს მათთვის დროთა და რჯულის შეცვლას. ის შევა აღდგენილ ტაძარში იერუსალიმში და გამოაცხადებს თავს ღმერთად. ამის შესახებ ამბობს მეორე თესალონიკელთა მეორე თავი: წინააღმდგომი და ყოველივე იმაზე აღზევებული, რაც სახელდებულია ღმერთად თუ სათაყვანებლად არსად, ასე რომ ღვთის ტაძარშიც კი დაჯდება როგორც ღმერთი და ღმერთად გამოაცხადებს თავს. მას შემდეგ რაც ანტიქრისტე შევა ტაძარში და გამოაცხადებს თავს ღმერთად, დაიწყება პერიოდი, რომელსაც ბიბლიაში ეწოდება დიდი გასაჭირი, დრო წარმოუდგენელი განსაცდელის, გამოცდების და ტანჯვის მთელი სამყაროსთვის. რადგან მაშინ იქნება დიდი გასაჭირი, როგორიც არ ყოფილა მთელს დედამიწაზე და აღარც იქნება. მათეს 24 თავი. ეს პერიოდი გაგრძელდება 3,5 წელიწადი. ბოლო 7 წლიანი პერიოდის მეორე ნახევარში განსაკუთრებით, ანტიქრისტე სასტიკად დაუწყებს მორწმუნეებს, დევნებს და ყველას, ვინც არ მიიღებს მის ნიშანს და არ სცემს თაყვანს მას. გამოცხადების მე-13 თავი ამბობს, რომ მას მიცემული აქვს ებრძოლოს წმინდანებს და დაამარცხოს ისინი. ამ დროს ღმერთი გადმოანთხევს თავის რისხვას თავისი ანგელოზების მეშვეობით. მიწის ცვრები, წყალდიდობები, ომები და ეპიდემიები, რათა გამოავლინოს სამართლიანობა და მოუწოდოს ერებს მონანიებისკენ. საბოლოოდ, დიდი გასაჭირის დასრულების შემდეგ დაიწყება არმაგედონი, საბოლოო ბრძოლა კეთილისა და ბოროტ ძალებს შორის, რომელთაც ღმერთი შეკრიბავს ყველას ერთ ადგილას, რომელსაც ებრაულად ეწოდება არმაგედონი. გამოცხადების მე-13 თავი. აქ უფალი გამოაჩენს თავის ძალას და სამართლიანობას. ანტიქრისტე და მისი ჯარი დამარცხდება. დადგება ღმერთის სამეფო, რომელსაც არ ექნება დასასრული. დღეს მრავალი სვამს კითხვას, თუ ვინ ან რა უნდა იყოს ანტიქრისტე. ეს იქნება რეალური პიროვნება, როგორც ბიბლიური წინასწარმეტყველება ამბობს, თუ სიმბოლური სისტემა, როგორიცაა გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, ევროკავშირი. პასუხის გასაცემად, ჩვენ უნდა მივმართოთ არა ვარაუდებს, არამედ წმინდა წერილებს, განსაკუთრებით წინასწარმეტყველ დანიელის, თესალონიკელებისა და იოანეს გამოცხადების წიგნებს. სწორედ აქ არის მთავარი გასაღები, თუ ის გულისხმობს ამ სახელით. მაგალითად თესალონიკელთა მეორე წერილის მეორე თავის მე-3 მუხლის სინოდალური თარგმნით ამბობს: ნურც ნურას გზით გაცდუნებთ ვინმე, რადგანაც არ მოიწევა ის დღე, ვიდრე უმალ არ მოაწევს განდგომილება და არ გამოჩნდება ურჯულოების კაცი, წარმწმედის ძე. განვიხილოთ თანმიმდევრობით. აქ მოხსენიებული სიტყვა და არ გამოჩნდება ურჯულოების კაცი. ეს არის მთავარი მომენტი. მოციქული პავლე არ საუბრობს სისტემაზე, სახელმწიფოებზე ან სიმბოლოებზე. იგი პირდაპირ იყენებს სიტყვას ძე. ბერძნულ წერილებიდან ეს მიანიშნებს ინდივიდუალურ პიროვნებაზე და არა ჯგუფზე, სტრუქტურაზე ან სიმბოლურ ნიშანზე.
სიტყვა წარმწყმედის ძე, იგივე სიტყვა, რომელიც გვხვდება იოანეს სახარებაში მე-17 თავის მე-12 მუხლში, სადაც იუდა ისკარიოტელიც მოხსენიებულია როგორც წარმწყმედის ძედ. აქაც ხაზგასმულად არის ნაჩვენები, რომ ეს არის პიროვნება და არა სისტემა. როგორც იუდა იყო პიროვნება, ასევე ანტიქრისტე იქნება პიროვნება. დასკვნა. პავლე ამბობს, რომ იესოს მეორედ მოსვლამდე იქნება განცდა, ნამდვილი რწმენის მასობრივად დაცემა. შემდეგ გამოჩნდება კონკრეტული პიროვნება, რომელსაც უწოდებენ ცოდვის ადამიანს, წარმწყმედის ძეს. ის აღწერილია როგორც ღმერთად მჯდომარე წმინდა ტაძარში, რომელიც თავის თავს განადიდებს. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს მის პიროვნულ აქტიურ როლს და არა უბრალოდ სისტემის სიმბოლოს. ის მოვლინდება როგორც პოლიტიკურ ლიდერად. გამოაცხადებს თავს ღმერთად. მიუხედავად იმისა, რომ ბევრს მიაჩნია, რომ ანტიქრისტე იქნება ებრაელი, ბიბლია არაფერს ამბობს ამის შესახებ და არც ადასტურებს, რომ ის იქნება ებრაელი. თუმცა არსებობს მნიშვნელოვანი ისტორიული წინასწარმეტყველური კონტექსტები, რომლის გამოტოვებაც შეუძლებელია. ებრაელი ხალხი მრავალი საუკუნეების განმავლობაში ელოდება მესიას, ანუ იგივე მეშიახს, რომელიც მშვიდობას მოუტანს ერს, აღადგენს ტაძარს და დაამყარებს ისრაელის სამეფოს. თუ ვინმე მოვლინდება მსგავსი მისიით, ააშენებს ტაძარს, მოიტანს მცდარ მშვიდობას, მოაწერს ხელს საერთაშორისო შეთანხმებას, შეიძლება იგი მიიღონ როგორც დიდი მოლოდინის შემდეგ მესიად. მაგრამ რატომ მაინც და მაინც ანტიქრისტე, რომელიც საკუთარ თავს მესიად წარმოადგენს, უნდა იყოს ებრაელი? პირველ რიგში, ებრაული რელიგიური თვალსაზრისით მესიად რომ მიიღონ, უნდა იყოს ებრაული წარმოშობის, და ეს არის მთავარი მომენტი. არც ერთი პატივცემული რაბინი არ აღიარებს მესიად, თუ ის არ იქნება წარმოშობით ებრაელი, თორით და ტრადიციით. მეშიახი, მესია, რომელსაც უკვე 3000 წელზე მეტია ელოდება ებრაელიერი. ის უნდა იყოს არა მარტო ლიდერი ან განმათავისუფლებელი. ის აუცილებლად უნდა შეესაბამებოდეს მკაცრ კრიტერიებს, რომლებიც თორაში და წინასწარმეტყველებაშია. ებრაული ტრადიციის მიხედვით მეშიახი უნდა იყოს დავით მეფის შთამომავალი, წარმოშობით ებრაელი, დედით ებრაელი, ადამიანი, რომელიც მოიტანს მშვიდობას, შეკრებს გაფანტულ ისრაელებს და აღადგენს მესამე ტაძარს იერუსალიმში. ის ვერ იქნება ქრისტიანი ან მუსულმანი. ის უნდა იყოს ებრაელი, სხვაგვარად არც ერთი რაბინი და არც სანჰედრინი არ მიიღებს მას როგორც მესიას. თუ ანტიქრისტეს უნდა რომ იყოს მიღებული როგორც მესია, განსაკუთრებით ისრაელის ელიტისათვის, ის უნდა იყოს ებრაელი, უნდა იყოს წარმოშობით ებრაელი, ისაუბროს ებრაულ ენაზე, დაიცვას რჯული და შესაძლოა იყოს დავითის ხაზიდან, თუნდაც იყოს გაყალბებული გენეალოგიაც. ეს ხსნის იმას, თუ რატომ თვლიან მრავალი წინასწარმეტყველების მკვლევარები, რომ ანტიქრისტე იქნება როგორც მგელი კრავის ტყავში, იგი გამოჩნდება როგორც მესია, ილაპარაკებს როგორც მესია, იმოქმედებს როგორც მესია. იესომ თავად თქვა, მე მოვედი მამაჩემის სახელით და არ მიმიღეთ. სხვა მოვა თავისივე სახელით და მას კი მიიღებთ. იოანეს 5:43. აქ საუბარი არ ყოფილა რომის იმპერიაზე, არც სიმბოლოზე, არამედ რეალურ პიროვნებაზე, რომელსაც მიიღებდნენ როგორც მესიად. ეს შესაძლებელი იქნება თუ ის იქნება მათი ერიდან და ტრადიციიდან. დღეს უკვე ყველაფერი მზად არის მესამე ტაძრის ასაშენებლად. როდესაც გამოჩნდება ის, ვინც მწვანე შუქს აანთებს და მოიტანს მშვიდობას, მას შეიძლება შეხვდნენ როგორც დიდი ხნის ნანატ მეშიახს, მესიას. 3 წელიწადნახევრის შემდეგ ის შებილწავს ტაძარს, როგორც დანიელმა იწინასწარმეტყველა მე-9 თავის 27 მუხლში და მოითხოვს საკუთარი თავის თაყვანისცემას. ეს იქნება გამოაშკარავების მომენტი. ის რომ იყოს მიღებული ებრაელი ერისათვის როგორც მესია, ანტიქრისტე უნდა იყოს ებრაელი, მაგრამ ის არ არის მესია, ის არის მატყუარა. ის დაჯდება ტაძარში როგორც ღმერთი და მაშინ გამოაშკარავდება მისი ჭეშმარიტი სახე. ამას აფრთხილებს არა მარტო ქრისტიანული ტრადიცია, არამედ ისრაელის წინასწარმეტყველები. იუდეველთა ტრადიციით, მესიამ უნდა დაასრულოს ომები და კონფლიქტები განსაკუთრებით იერუსალიმზე. ის გააერთიანებს ისრაელს, მოუტანს უსაფრთხოებას და შეთანხმებას. თუ გამოვლინდება ადამიანი, რომელიც დაარეგულირებს კონფლიქტებს არაბულ ქვეყნებთან, განსაკუთრებით არაბულ ლიგის სახელმწიფოებთან, მას მიიღებენ როგორც ჭეშმარიტ მესიად. ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, სადაც ისრაელი ძალიან ხშირად ლაპარაკობს რეგიონალურ მშვიდობაზე. აბრაამის შეთანხმება უკვე გახდა ახალი პარადიგმის დასაწყისი. როდესაც გამოჩნდება ადამიანი, რომელსაც შეუძლია გააფორმოს ყოვლისმომცველი შეთანხმება, რომელიც გააერთიანებს ისრაელს, პალესტინას, საუდის არაბეთს და არაბულ სახელმწიფოთა ლიგას, ეს იქნება მიღებული როგორც ისტორიულ სასწაულად. ბევრისთვის წინასწარმეტყველების შესრულებად.
ებრაელი ერისთვის გადამწყვეტ ფაქტორად მეშიახის მესიის მიღება იქნება, მშვიდობა იერუსალიმში, მშვიდობა არაბებთან და განსაკუთრებით მესამე ტაძრის მშენებლობა. მაგრამ ეს ჭეშმარიტი მშვიდობა არ იქნება, არამედ დროებითი. ეს იქნება მშვიდობა ნამდვილი მესიის გარეშე, მშვიდობა მოტყუებით. და ცენტრში იქნება ადამიანი, რომელსაც ბევრი უწოდებს მას მესიას. თუმცა წერილები მას მოიხსენიებენ როგორც წარმწყმედის ძედ. შესაძლოა სხვა სცენარიც. შეიძლება ადამიანი, რომელიც გახდება ანტიქრისტე, უკვე ჩვენ შორის ცხოვრობს და თვითონ არ იცნობიერებდეს თავის როლს. შეიძლება ხალხს მოუნდეს მიიღონ ის როგორც მესია და ინახავენ მასში იმას, ვისაც შეუძლია თითქოს და მშვიდობის მოტანა. მაგრამ ჭეშმარიტი სიმართლე გამოაშკარავდება ძალიან გვიან. კონფლიქტებითა და ომებით გადაღლილი ებრაელიერი ნატრულობდა მშვიდობას. ისინი დაიღალნენ და ეძებდნენ მშველელს, რომელიც შეცვლიდა ქვეყნის ბედს. როდესაც ეს ადამიანი გამოჩნდება, მოიტანს დანაპირებს და რეალურ შედეგებს, თვით ებრაელიერი მოინდომებს მის ტახტზე აყვანას. მათ მოუნდებათ აქციონის თავიანთ მესიად, იმედების და ოცნებების განსახიერებად. შესაძლოა მას არ ჰქონდეს მისწრაფება რელიგიური როლისკენ, მაგრამ როდესაც მილიონი ადამიანი მას მეშიახს უწოდებს, როდესაც რაბინები და პოლიტიკური ლიდერები ღიად დაუჭერენ მხარს, შესაძლოა მის ცნობიერებაში მოხდეს გარდატეხა. შეიძლება თავადაც დაიჯეროს თავისი განსაკუთრებული მისია და საკუთარი თავი ღვთაებრივად მიიღოს, მისი ხელისუფლების და აღიარების სურვილი გაიზრდება და ბოლოს ის ტაძარში შევა, რათა საკუთარი თავი აღიაროს ღმერთად. მისი მთავარი კარიბჭე გახდება მშვიდობისა და ხსნის გამოცხადება, შიშსა და კონფლიქტებში დაღლილიერი, ვერ მიხვდებიან რომ მათ მიიღეს არა ჭეშმარიტი მესია, არამედ ანტიქრისტე, მატყუარან, რომელიც შეაცდენს ბევრს და მიიყვანს დიდ გასაჭირამდე. ასე გახდება ანტიქრისტე თითქოს და არსაიდან გამოჩენილი, ხალხის მიერ ამაღლებული და ღმერთად მიღებული. ზუსტად ეს შინაგანი სიბრმავე და გადარჩენის სურვილი მიიყვანს ბოლო ჟამის ტრაგედიამდე. რაც არ უნდა მოხდეს, დგება ახალი ეპოქა, რომელსაც ბევრი უწოდებს ახალი იმედებს. 10 წლეულების კონფლიქტების შემდეგ საბოლოოდ მოდის მშვიდობა. აბრაამის შეთანხმება ხდება არა უბრალოდ დიპლომატიური ნაბიჯი, არამედ ახალი ერის დასაწყისი. ბევრი ქვეყნები დებენ შეთანხმებას მშვიდობაზე ისრაელთან. და მაშინ ხალხი და პოლიტიკოსები გააცხადებენ, უკვე არის მშვიდობა. უკვე არის უსაფრთხოება. ეს იქნება მსოფლიო მასშტაბით გავრცელებული. ხალხი და მთავრობა ჭეშმარიტად დაარწმუნებენ, რომ მშვიდობა მიღწეულია და საფრთხე აღარ არსებობს. აბრაამისეული შეთანხმება პირდება მშვიდობას აბრაამის შთამომავლებს შორის. თუმცა ბიბლია აფრთხილებს, რომ ეს მშვიდობა დროებითია. ის სიცრუემდე მიდის. ის გზას უხსნის ანტიქრისტეს. წინასწარმეტყველება სრულდება არა ქაოსში, არამედ ცრუ მშვიდობის დროს. ხალხი იზეიმებს. მმართველები ხელს მოაწერენ ხელშეკრულებებს. ერები მოდუნდებიან. და სწორედ ამ მომენტში ასრულდება საშინელი სიტყვა, რადგან როდესაც იტყვიან, მშვიდობა და უსაფრთხოება, მაშინ მოულოდნელად დაატყდებათ თავს ჭირი, როგორც ტკივილი ორსულ ქალს, და ვერ გაიქცევიან ვერსად. პირველი თესალონიკელთა მეხუთე თავის მესამე მუხლი. ეს წინასწარმეტყველება პირდაპირ აფრთხილებს, რომ როდესაც ხალხი დაიჯერებს სტაბილურობას, მშვიდობას და უსაფრთხოებას, მაშინ დაიწყება არეულობა. არა მაშინ, როდესაც ქაოსია, არამედ მაშინ, როდესაც გონია, რომ მშვიდობაა. გავარჩიოთ წინასწარმეტყველების მიხედვით თუ როგორ დაიწყება მშვიდობა და უსაფრთხოება. მშვიდობა და უსაფრთხოება დაიწყება აბრაამის შეთანხმებით, მაგრამ მიგვიყვანს ანტიქრისტეს გამოცხადებასა და დიდი გასაჭირის დასაწყისამდე. ის მრავალს დაუდებს აღთქმას ერთ შვიდეულში, ნახევარ შვიდეულში კი ის შეწყვეტს მსხვერპლშესაწირავს და თაყვანის მცემლობას. ნათქვამია დანიელის მე-7 თავში. ეს წინასწარმეტყველება მიუთითებს 7 წლიან შეთანხმებაზე მრავალს შორის, რომელსაც ანტიქრისტე დაუდებს. ეს შეთანხმება ემსგავსება მშვიდობიან შეთანხმებას, შესაძლოა აბრაამის შეთანხმებასთან მის გაფართოებას. პირველი სამნახევარი წელი იქნება თითქოს და რელიგიებისა და ერების გაერთიანების მშვიდობიანი დროდ. მშვიდობა და უსაფრთხოება იქნება თითქოს და რეალურად. ისრაელს შეუძლია დაიწყოს მესამე ტაძრის მშენებლობა, შესაძლოა მუსულმანებთან კომპრომისის საფუძველზე. განახლდება მსხვერპლშეწირვა როგორც ძველ იუდაიზმში. ხალხი იფიქრებს, რომ მშვიდობის ეპოქა დადგა, ახალი იმედი, ოქროს ხანა. ხალხი დარწმუნდება, რომ საფრთხე აღარ არის.
მედია, მმართველები, რელიგიური ლიდერები გამოაცხადებენ და შესაძლოა იყვირონ, იზეიმონ, რომ ეს არის მეშიახი, მესია, ეს არის ახალი კაცობრიობა. მაგრამ ეს ყველაზე საშიში ტყუილი იქნება. 7 წლის განმავლობაში ანტიქრისტე მსოფლიო ასპარეზზე მთავარ როლს შეასრულებს. 7 წლის მეორე ნახევარში ყველაფერი მკვეთრად იცვლება, ანტიქრისტე მესამე ტაძარში შედის, აუქმებს მსხვერპლშეწირვას და თავს ღმერთად აცხადებს. სწორედ ამას უწოდებს იესო გაპარტახების სიბილწეს. როდესაც დაინახავთ გაპარტახების სიბილწეს წმინდა ადგილას, მაშინვე გაიქეცით. მათეს სახარება 24 თავი. თავიდან ანტიქრისტე მშვიდობის მყოფელის როლს შეასრულებს. ის დადებს შეთანხმებას ისრაელთან და სხვა ერებთან, შეიძლება ეს იყოს აბრაამისეული შეთანხმება, გაფართოებული და მხარდაჭერილი მსოფლიო ლიდერებისადმი. ამ პერიოდში მოხდება მეტად მნიშვნელოვანი ტყუილი. ხალხი იფიქრებს, რომ ნამდვილი მშვიდობა მოვიდა. ანტიქრისტე დაარღვევს შეთანხმებას. ის შევა ტაძარში და თავს ღმერთად გამოაცხადებს. დაიწყება დიდი გასაჭირი. მორწმუნეთა დევნა, საკუთარი კულტის დამკვიდრება და მხეცის ნიშანი. საერთო ჯამში 7 წელი, სრული წინასწარმეტყველური ციკლი. პირველი სამნახევარი წელი, ცრუმშვიდობა, სიცრუე, პოლიტიკა. შემდეგი სამნახევარი წელი, აშკარა სიბნელე, დიქტატურა, დევნა, ღვთისსამსჯავრო. ბოლოს, არმაგედონი, მესიის მოსვლა და 1000 წლიანი სამეფოს დამყარება. იწყება ყველას დევნა, ვინც მხეთს არ სცემს თაყვანს. დამყარდება ეკონომიკური სისტემა, მხეცის ნიშანი. ხალხი გაიყოფა, ისინი რომლებიც ნიშანს მიიღებენ და ისინი რომლებიც გაიქცევიან, დაიმალებიან და დაიტანჯებიან. ეს არის დიდი გასაჭირის დრო, რომლის შესახებაც იესომ თქვა. რადგან მაშინ იქნება დიდი გასაჭირი, როგორიც არ ყოფილა სამყაროს დასაბამიდან. 7 წლის ბოლოს იესო ზეციდან ბრუნდება, რათა შეებრძოლოს ანტიქრისტეს და მის ჯარს. რომ გადაარჩინოს ნარჩენი ისრაელი, რომელიც მიხვდება, რომ მათ ცრუ მესია მიიღეს. გამეფდება დედამიწაზე როგორც მეფეთა მეფე და უფალთა უფალი. დიდი გასაჭირი. როგორ განვითარდება მოვლენები, რა დაემართებათ ადამიანებს, რა კონფლიქტები დაიწყება, ვინ მიიღებს ანტიქრისტეს 666-ის ნიშანს და ვინ აღდგება მის წინააღმდეგ. გამოცხადების მე-13 თავში ნათქვამია. და ის გააკეთებს იმას, რომ ყველას მიენიჭოს ნიშანი მარჯვენა ხელზე, ან მათ შუბლზე. და ვერავინ იყიდის და გაყიდის, გარდა იმისა, ვისაც ნიშანი აქვს. ხალხი დადგება არჩევნის წინაშე. მიიღონ ნიშანი, იცხოვრონ კონტროლის ქვეშ, მაგრამ განწირულნი იყვნენ. არ მიიღონ ნიშანი, მათ ექნებათ დევნა, შიმშილი, შესაძლოა სიკვდილიც. და ეს დასტურდება გამოცხადების მე-13-დან მე-15 თავებში. ვინც არ სცემს თაყვანს მხეთს, მოკლული იქნება. ბევრი მორწმუნე იუდეველი და ქრისტიანი მიხვდება, რომ ეს ადამიანი მათკუ არაა, ღვთისმგმობელი და უარს იტყვის თაყვანისცემაზე. მახვილი კი თავისი ძმის წინააღმდეგ იქნება აღმართული, ყველა კაცი თავის მახვილს თავისი ძმის წინააღმდეგ აღმართავს. დადასტურებულია წინასწარმეტყველი ეზეკიელის მიერ მე-13 თავში. ღმერთი მოიტანს სამსჯავროს და დაიწყება ადამიანების ურთიერთგანადგურება, სამოქალაქო კონფლიქტები, მხეცის ძალაუფლების წინააღმდეგ აჯანყება, შინაგანი კონფლიქტი, უნდობლობა, ეჭვი. ხალხი ერთმანეთის ხოცვას დაიწყებს, როგორც პოლიტიკური, ასევე სულიერი თვალსაზრისით. დავიხილე, აჰა, წითელი ცხენი და მასზე ამხედრებულს მიეცა ნება, წაერთმია დედამიწიდან მშვიდობა, რათა ერთმანეთი დაეხოცათ, ამბობს იოანე გამოცხადების მე-6 თავში. ბევრი მიხვდება, რომ ეს ღვთისმგმობელია და არა ღმერთი, განსაკუთრებით აბრაამის ღმერთის ცრუ მორწმუნეები, მესიანური ებრაელები, ხალხთა ნაშთი. ხალხი დაიყოფა ბანაკებად, ისინი, ვინც ანტიქრისტეს აღმერთებენ და ისინი, ვინც ღიად დაიწყებენ წინააღმდეგობას. წინააღმდგომი და აღზევებული ყოველივეზე მაღლა, რაც კი რამსახელდებულია ღმერთად და სამსახურებლად, ისე რომ ღვთის ტაძარშიც კი დაჯდება იგი როგორც ღმერთი და თავს ღმერთად გამოაცხადებს. ნათქვამია მეორე თესალონიკელებში. ეს იქნება განხეთქილებისა და ბოროტების ღია გამოვლინების პერიოდი. ყველა რელიგიაში დაიწყება ყველაზე ძლიერი სულიერი კონფლიქტი. ზოგიერთი ებრაელი, ქრისტიანი თუ მუსულმანი ლიდერები მხარს დაუჭერენ მას და უწოდებენ მას მეშიახს, ქრისტეს ან თუნდაც იმამ მაჰდის. სხვები იტყვიან, რომ ის ღვთისმგმობელი, მათკუ არა და მხეცია. მათეს სახარების მე-10 თავი ამბობს, რადგან გამოჩნდებიან ცრუ ქრისტეები და ცრუ წინასწარმეტყველები და მოახდენენ დიდ ნიშნებსა და საოცრებებს. ადამიანები დაიყოფიან ოჯახებად, ერებად, თემებად. ერთი და იგივე ადამიანი იქნება ზოგიერთისთვის ღვთისმაცნე, ზოგისთვის კი წარმწყმედის ძე.
ძმა ძმას გასცემს სიკვდილს, მამა კი შვილს. თქვენს თვალწინ იხილავთ, თუ როგორ სრულდება ეს წინასწარმეტყველება მათეს სახარებიდან. ანტიქრისტე მოახდენს სრულ სასწაულებს, შესაძლო ტექნოლოგიური თუ ზებუნებრივი მნიშვნელობით, დრაკონის ძალით, სატანის მეშვეობით, რის შესახებაც გამოცხადების წიგნი ამბობს. რათა ციდან ცეცხლი არ ჩამოიშალოს. ადამიანებმა, რომლებმაც არ იციან ჭეშმარიტება, მოჯადოებულები, მოტყუებულები და დაბეჭდილნი იქნებიან. შემოღებული იქნება მხეცის ნიშანი 666, რომლის გარეშეც შეუძლებელი იქნება იყიდო, გაყიდო, როგორც გამოცხადების წინასწარმეტყველებაშია. იმისათვის, რომ არავის შეეძლოს არც ყიდვა, არც გაყიდვა, იმის გარდა, ვისაც ეს ნიშანი აქვს, იწყება ყველას დევნა, ვინც უარს იტყვის მხეცის თაყვანისცემაზე. მორწმუნეები, ქრისტიანები, იუდეველები, ისინი, რომლებიც მიხვდნენ და გარბიან მისგან. იწყება სიკვდილით დასჯა, ბანაკები, ჯალათები, მასობრივი კონტროლი. რას ნიშნავს გამოცხადების მე-16 თავში მოცემული წინასწარმეტყველება? გადმოღვარეთ ღვთის რისხვის თასები დედამიწაზე. რისხვის თასებია დაავადებები, ჭირი, ცეცხლი, სიბნელე. კატასტროფები აზიანებენ ეკონომიკას, ეკოლოგიას და ტექნოლოგიას. სამოქალაქო ომები, რელიგიური დაპირისპირებები, განადგურება. ხალხი შიშისაგან და დაბნეულობისგან გიჟდება. ზოგიერთი საბოლოოდ დაინახავს, რომ მოტყუდა და ჭეშმარიტ ღმერთს მიმართავს, ხშირად სიცოცხლის ფასად. ესენი არიან ისინი, ვინც დიდი გასაჭირიდან მოვიდნენ, მათ გაირეცხეს თავიანთი სამოსელი და შეიღებეს ისინი კრავის სისხლით. სწორედ ამაზეა საუბარი გამოცხადების მე-7 თავში. მხოლოდ ისინი დაისჯებიან, ვინც მხეცის ნიშანს მიიღებს. ხალხი დაიწყებს ღმერთის გმობას და წყევლას. ხალხი კი ღმერთს გმობდა წყლულების გამო და არ მოინანიებდა. გამოცხადების 16. მონანიების ნაცვლად ადამიანები ღმერთს დაწყევლიან. ზოგი კიდევ უფრო ბოროტი, უფრო სასტიკი გახდება. საზოგადოება მორალურად განადგურდება. ბევრი დაეცემა შიმშილისგან, შიშისგან, დევნისგან. და მე ვიხილე ღვთის სიტყვისთვის დაღუპულთა სულები. რადგან დიდი გასაჭირი იქნება დედამიწაზე და რისხვა ამ ხალხზე. გამოცხადების 6 და ლუკას 21. შიმშილი, წყურვილი, გაქცევა, მორწმუნეები და ისინი, რომლებიც ნიშანზე უარს იტყვიან, დაიმალებიან, დაიღუპებიან. ეს იქნება წამება სიკვდილის დროს, განსაკუთრებით ისრაელის დარჩენილებსა და ეკლესიისთვის. დაუბრუნდეთ ჩვენი წელთაღრიცხვით 70 წელს. რა ხდებოდა იერუსალიმში რომაელების დროს და როგორ უკავშირდება ეს უკანასკნელ დღეებს და არმაგედონამდელ პერიოდს. იესომ თავის მოწაფეებს უწინასწარმეტყველა, რომელიც იერუსალიმზე შესრულდებოდა. სწორედ ამას ამბობს იესო ლუკას სახარების მე-19 თავში. რადგან დადგება დღეები, როცა შენი მტრებით ხილს აგიშენებენ, გარს შემოგერტყმიან, ყოველი მხრიდან შეგავიწროებენ და ქვაზე ქვას აღარ დატოვებენ. როგორ შესრულდა ეს? დავიწყოთ იმ მიზეზით, თუ რატომ მოხდა ეს და დაუბრუნდეთ ჩვენი წელთაღრიცხვით 76 წელს. იუდეა რომის პროვინცია იყო და ხალხი დიდი ხნის განმავლობაში უკმაყოფილო იყო მაღალი გადასახადებით. რომაელი პროკურორების სასტიკი მმართველობა რელიგიურ საქმეებში და საკურთხეველში ჩარევის მცდელობებით. 66 წელს დაიწყო აჯანყება იერუსალიმში. ებრაელებმა რომაელი ჯარისკაცები დახოცეს და დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. ეს არ იყო მხოლოდ აჯანყება, არამედ ღია ომი რომთან. რომის იმპერატორმა ნერონმა აჯანყების ჩასახშობად გენერალი ვესპასიანი, შემდეგ კი მისი ვაჟი ტიტუსი გაგზავნა. რომის არმიამ მეთოდურად დაიპყრო გალილეისა და იუდეის ქალაქები, სანამ იერუსალიმს არ მიაღწია. იერუსალიმი 70 წლის გაზაფხულზე მოაქციეს ალყაში, პასექის დღესასწაულზე, როდესაც ქალაქში ბევრი მომლოცველი იმყოფებოდა. ქალაქში ქაოსი მეფობდა. სხვადასხვა ებრაული ფრაქციები, ზელატები, სეკარები და სხვები ერთმანეთს ებრძოდნენ. რომაელები ელოდებოდნენ, სანამ მოსახლეობა შიმშილისა და შიდა დაპირისპირებებისგან არ დასუსტდებოდნენ. რამდენიმე თვიანი ალყის შემდეგ ტიტუსი ქალაქში შეიჭრა. მეორე ტაძარი დაწვეს და გაანადგურეს ებრაული კალენდრით ტიშავე ავის თვეში. ეს ჩვენი წელთაღრიცხვით 70 წლის აგვისტოს თვეა. ამ მოვლენას ებრაელები დღემდე აღნიშნავენ ყოველწლიურად. რა იყო ებრაელთა აჯანყების მიზეზი? ეს ეროვნული წინააღმდეგობა იყო. ებრაელებს უნდოდათ, რომ რომაელი მმართველებისგან განთავისუფლებულიყვნენ. რელიგიური დაძაბულობა, საკურთხევლების შეურაცხყოფა და რელიგიური დამოუკიდებლობა. პოლიტიკური ქაოსი. შიდა რასი იუდეას დროს და თავად რომში.
ეკონომიკური ზეწოლა, გადასახადები, გამოძალვა, პროკურორების კორუფცია. ამის გამო რომაელებმა 66 წელს იერუსალიმი ალყაში მოაქციეს. ებრაელებს მომარაგება შეუწყდათ, დაიწყო შიმშილობა, რომელიც თვეების განმავლობაში გრძელდებოდა. ხალხი ტყავს, ქამრებს და ნაკელს ჭამდა. უკიდურეს სასოწარკვეთილებაში მყოფი ზოგიერთი დედა გადარჩენისთვის თავის ჩვილს ჭამდა. იმდროინდელი მწერალი იოსებ ფლავიუსი თავის წიგნში ებრაული ომი აღწერს, თუ როგორ მოკლა ერთმა ქალმა თავისი ჩვილი, მოხარშა და შეჭამა ნახევარი, ხოლო მეორე ნახევარი შეინახა შემდეგისთვის. სწორედ ამის შესახებ გააფრთხილა უფალმა მოსეს მეშვეობით მეორე რჯულის 22 თავში. და შეჭამ შენი მუცლის ნაყოფს, შენი ვაჟებისა და ასულების ნაყოფს, რომლებიც მოგცა უფალმა, შენმა ღმერთმა, ალყასა და გასაჭირში, რომლითაც შენი მტერი შეგავიწროებს. შეჭამ შენი მუცლის ნაყოფს, შენი ვაჟებისა და ასულების ნაყოფს. აი რა მოხდება, თუ ისრაელის ხალხი ღმერთს ზურგს შეაქცევს. და ზუსტად ეს მოხდა ჩვენი წელთაღრიცხვით 70 წელს. ტაძარი მთლიანად განადგურდა, რომაელებმა მისი საძირკველიც კი დაანგრიეს. ხოლო დასავლეთის კედელი დარჩა, რომელსაც ახლა გოდების კედელს უწოდებენ, ეს იმ ტაძრის ნაწილია, რომელიც რომაელებმა დაანგრიეს. შევადაროთ, თუ რა მოხდა 70 წელს და რა მოხდება დიდი გასაჭირის დროს. 70 წელი. რომაელებმა გაანადგურეს ტაძარი და ქალაქი. დიდი გასაჭირის დროს ანტიქრისტე შეურაცხყოფს აღდგენილ ტაძარს. 70 წელი. ფიზიკური შიმშილი, კანიბალიზმი. დიდი გასაჭირის დროს გლობალური შიმშილი, მხეცის ნიშანი, დევნა. 70 წელი. ებრაელები გაყოფილნი არიან, შინაგანი მტრობა. დიდი გასაჭირის დროს ხალხი კვლავ გაიყოფა, ზოგი მიიღებს ანტიქრისტეს, ზოგი უარყოფს. 70 წელი. სიკვდილი და მონობა. დიდი გასაჭირის დროს განადგურება, დევნა, ღვთაებრივი სამსჯავრო. 70 წელი. რომის ჯარის რისხვა. დიდი გასაჭირის დროს ცრუ მესიის რისხვა, 666 ნიშნის სისტემა და ღვთის სამსჯავრო. ის რაც მოხდა 70 წელს, ჩრდილი და მაგალითია იმისა, თუ რაც უნდა მოხდეს მომავალში. მაგრამ მომავალში იქნება არა მხოლოდ ტაძრის განადგურება, არამედ ომისულებისათვის, რწმენისათვის, ჭეშმარიტებისათვის. ეს წინასწარმეტყველება იესომ წარმოთქვა იერუსალიმის განადგურებამდე დაახლოებით 40 წლით ადრე. იესომი წინასწარმეტყველა იერუსალიმის განადგურებაზე და დიდ გასაჭირის მოვლენებზე თავის მეორედ მოსვლამდე. რას იზამდი შენ, იერუსალიმში, რომ გეცხოვრა იმ დროს, როდესაც რომაელებმა აიღეს? ასევე იმის ნახვით, როგორც ეს აღწერა იოსებ ფლავიუსმა თავის წიგნში საშინელი შემთხვევა, როდესაც ქალმა, სახელად მარიამი, რომელმაც მოკლა და მოხარშა თავისი ჩვილი, ნახევარი შეჭამა და დანარჩენი დამალა შემდეგისთვის. მე ამბოხეები შეძრწუნდნენ, როდესაც ამის შესახებ გაიგეს, ქვაზე არ დარჩება. იესოს სიტყვები სიტყვა სიტყვით შესრულდა. იოსებ ფლავიუსის სიტყვების მიხედვით, მილიონზე მეტი ებრაელი დაიღუპა, ხოლო კიდევ 97,000 სიტყვით ჩავარდა და მონად გაყიდეს. დანარჩენები მთელ მსოფლიოში გაიქცნენ. ეს იყო ისრაელის გაფანტვის დასაწყისი. მაგრამ ეს ყველაფერი მხოლოდ მაგალითი და წინასახია იმისა, თუ რა მოხდება უკანასკნელ დღეებში. ისევე როგორც წინასწარმეტყველების ასრულება დაიწყო ტაძრის დანგრევით, ასევე ბოლო ჟამის დასასრულს, მოვლენები კვლავ იერუსალიმსა და ტაძარზე გამახვილდება. მაშინ მოხდება განკითხვა იმ ხალხზე, ვინც მესია უარყო. უკანასკნელ დღეებში მთელი მსოფლიო განკითხვის წინაშე აღმოჩნდება, რომლებიც ცრუ მესიას მიიღებენ. დღეს ებრაელი ხალხი კვლავ დაბრუნდა აღთქმულ მიწაზე. ისრაელი კვლავ სახელმწიფოა. იერუსალიმი კვლავ მისი დედაქალაქია. მაგრამ ტაძარი ჯერ კიდევ არ არის. და მაინც ჰორიზონტზე ახალი შეთანხმებები, პოლიტიკური კავშირები, მშვიდობისა და უსაფრთხოების შესახებ საუბარი ჩანს. ყველაფერი ეს მიუთითებს, რომ მესამე ტაძარი აშენდება. მაგრამ როგორც წარსულში, ყველაფერი ისე არ იქნება, როგორც დღეს ელოდებიან. მოვა ის, ვისაც ხალხი შეიძლება დიდი ხნის ნანატ მესიად აღიქვამდნენ. ის, ვინც მშვიდობას მოიტანს და აბრაამის შთამომავლებს გაერთიანებს. ის მრავალთან დადებს აღთქმას. როგორც 70 წელს იესოს სიტყვების შესრულება იყო გაფანტვის დასაწყისი, ასევე უკანასკნელ დღეებში მისი სხვა სიტყვების შესრულება იქნება გასაჭირის დასაწყისი მთელი მსოფლიოსთვის.
მაგრამ ვინც ფხიზლობს, ეს არ იქნება მისთვის დასასრული, არამედ ნიშანი, რომ მესია მოდის ჭეშმარიტებით, ის, ვინც აწამეს. ყოველივე ამისთვის ადამიანი მზად უნდა იყოს, არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ უპირველეს ყოვლისა სულიერად. როგორ აიძულებს ანტიქრისტე თაყვანის ცემას? ეს არის ტექნოლოგია, კონტროლი, შიში. ეს იქნება ეკონომიკური კონტროლი, მთავარი ინსტრუმენტი. ვინც არ დაემორჩილება, ვერ შეძლებს ყიდვას ან გაყიდვას. ეს ნიშნავს სრულ ციფრულ კონტროლს, სისტემიდან გათიშვას. ეს რაც ანტიქრისტემ ჩაიფიქრა. დღეს მსოფლიო უკვე ემზადება ამისათვის. ციფრული ეკონომიკა. ნაღდი ფულიდან ციფრულ ვალუტებზე გადასვლა. ციფრული დოლარი, ციფრული ევრო, ციფრული შეკელი, ციფრული ლარი და ასე შემდეგ. ყველა ოპერაციის სრული კონტროლი. ბიომეტრიული პასპორტები და პირადობის მოწმობები. ჩიპები, სახისა თუ თვალის ანაბეჭდები, საბანკო თუ ჯანდაცვის სისტემებთან დაკავშირება. ხელოვნური ინტელექტი და სოციალური რეიტინგები. ქცევის ანალიზი, აზროვნების კონტროლი, მეტყველება, ლოიალობა უკვე რომელიც არსებობს ჩინეთში. ის ვინც არალოიალია, დაიბლოკება სისტემაში. SWIFT-ისა და სხვა სისტემებისგან გაითიშება, რაც დღეს სანქციების ქვეშ მყოფ ქვეყნებთან ხდება, შემდგომ თითოეულ ადამიანზე გამოიყენებენ. არ დაემორჩილე, ეკონომიკიდან გათიშულია. ამის შესახებ ამბობს გამოცხადების წიგნი მე-13 თავში. და მას მიეცა ძალა, რომ მხეცის ხატებისთვის სუნთქვა მიეცა, რათა მხეცის ხატებას ემოქმედა და ელაპარაკა და ყველა ვინც არ სცემდა თაყვანს, მოეკლა. რას ნიშნავს სიტყვა მხეცის მოლაპარაკე ხატი? ეს შეიძლება იყოს ხელოვნური ინტელექტი, ჰოლოგრამა, გლობალური ციფრული პლატფორმა, რომელიც აკონტროლებს, ვინ სცემს თაყვანს და ვინ არა. რეალურად ეს შეიძლება მოხდეს როგორც დაადასტურე შენი ერთგულება. წინააღმდეგ შემთხვევაში წვდომა დაიბლოკება. ვინც არ მიიღებს ნიშანს, სისტემის მტერი გახდება, გადაასახლებს, შიმშილით დაღუპავს, გაქცევას დააპირებს და მოკლავს. ანტიქრისტე უბრალოდ მახვილით კი არ გამოჩნდება, ის დიპლომატიის გზით შემოვა, დაამყარებს მშვიდობას და შემდეგ ციფრულ დიქტატურას, სადაც ტექნოლოგია, ეკონომიკა და შიში, თაყვანისცემის იარაღად იქცევა. ვინც არ სცემს თაყვანს, მოკვეთილი იქნება. მაგრამ ვინც დაუდგება, ის გადარჩება. არჩევანი, სიცოცხლე თუ სიკვდილი, კურთხევა თუ წყევლა. ეს არის ის, რაც ღმერთმა მისცა თავის ხალხს, მეორე რჯულის 30 თავში ჩაწერილი. ამ არჩევანის გაკეთების დრო უკვე დადგა. დანარჩენი დროის საკითხია. მაგრამ თუ მე რელიგიური ადამიანი ვარ, ვიცავ კანონებს, ლოცულობ, მარხულობ, პატიოსნად ვცხოვრობ. ვარ კათოლიკე ან მართლმადიდებელი ან მუსულმანი ან იუდეველი. მეც მწამს ღმერთის. როგორ დაუშვებს ღმერთი, რომ ანტიქრისტეს მსხვერპლი გავხდე? მაგრამ საქმე მხოლოდ რელიგიაში არაა. შეკითხვა სხვა რამეშია. იცი თუ არა ჭეშმარიტება? ღებულობ თუ არა იმას, ვინც ღმერთმა გამოგზავნა? იცნობ თუ არა მწყემსის ხმას და გაჰყვები მას? მე ხომ მწამს იესო. ვატარებ ჯვარს. დავდივარ ეკლესიაში. ლოცულობ ხატების წინ. ვანთებ სანთლებს. განა ეს საკმარისი არ არის. განა ღმერთი ვერ ხედავს ჩემს გულს. მაგრამ რწმენა უბრალოდ რიტუალი არ არის. არც ფორმა. არც ჩვევა. რწმენა არის ის, როდესაც იცნობ შენი მწყემსის ხმას. როცა მთელი მსოფლიო სხვა სახელის წინაშე თაყვანს სცემს, შენ ფეხზე დგეხარ. თაყვანისცემა ფორმა არ არის. ეს არჩევანია. დიდი გასაჭირის დრო მოდის. დედამიწა იბზარება რელიგიათ შორის კონფლიქტებისგან, ხალხებსა და სარწმუნოებებს შორის უთანხმოებების გამო. არმაგედონი არა მხოლოდ ბოროტი ძალების საბოლოო ბრძოლაა, არამედ ყველა რელიგიის განსაცდელის ჟამი. ათასობით წლების განმავლობაში ადამიანი ღმერთს სხვადასხვა გზით, რელიგიით და რწმენით ეძებს. მაგრამ როდესაც განკითხვის დღე დადგება, ვერავინ შეძლებს საკუთარი სახელის ან რწმენის ნიშნის უკან დამალვას. გამოცხადების წიგნი დიდ გასაჭირზე საუბრობს, როდესაც დედამიწა და ცა შეირყევა. ყველა ადამიანი, მიუხედავად მათი რწმენისა, განსაცდელს წააწყდება. არც ხატების წინაშე ლოცვა და არც რიტუალები არ გადაარჩენს, თუ გული ჭეშმარიტებას არ მიმართავს. დღეს რელიგიები ხშირად ხდებიან განხეთქილებისა და სიძულვილის მიზეზნი.
მაგრამ არმაგედონში ყველა ღმერთის წინაშე აგებს პასუხს, არა კუთვნილებისთვის, არამედ საქმეებისა და რწმენისთვის. არმაგედონი არა მარტო დასასრულია, არამედ ახალი ერის დასაწყისი. მხოლოდ ის, ვინც იესო ქრისტეს მეშვეობით მიიღებს ჭეშმარიტებას, გადაიტანს გასაჭირს და შევა მარადიულ სამყაროში. ვიღაც იტყვის, მე მწამს იესოს ჯვარცმის. ან ვიღაც იტყვის, მე მწამამს მუჰამედის, აბრაამის, ალაჰისა. თავად ღმერთი ამბობს წიგნი გამოსვლის მე-20 თავში. არ გაიკეთო შენთვის რაიმე კერპი ან რაიმე მსგავსება იმისა, რაც ზეცაშია, არ თაყვანისცე მათ და არ ემსახურო მათ. გამოსახულებების მეშვეობით თაყვანისცემა არ არის თაყვანისცემა. ეს ჩანაცვლებაა, ეს არის მცდელობა, დაინახო ღმერთი ხორციელი თვალებით იმის მაგივრად, რომ მას სულით იცნობდე. ღმერთი სულია და ის მას თაყვანს უნდა სცემდეს, სულითა და ჭეშმარიტებით. ჭეშმარიტების ნაცვლად რელიგიურ ჩვევად გადაიქცა. ამგვარად ჩნდება ფორმა, რომელშიც სიცოცხლე არ არსებობს. მათ ღვთის ჭეშმარიტება სიცრუეში გაცვალეს და შემოქმედის ნაცვლად ქმნილებას სცემენ თაყვანს. რომაელთა მიმართ პირველ თავშია ნათქვამი: ოქროს ხბო ისრაელის ღმერთის პატივსაცემად იყო შექმნილი. მაგრამ ღმერთმა უარყო ეს თაყვანისცემა. დღესაც იგივეა. მაშინ ხბო, დღეს სახე, მაშინ კერპი, დღეს დაფასაღებავებით. არსი იგივეა, ცოცხალი ღმერთის ჩანაცვლება ხატად. ვინ თქვა, რომ ესა თუ ის ადამიანი წმინდანია? წმინდა გიორგი, წმინდა ბარბარე, წმინდა ნიკოლოზი. ვინ გადაწყვიტა ეს? ხალხმა, ეკლესიამ, პოლიტიკამ. რომაელთა მიმართ წერილში ნათქვამია, რომ არ არსებობს მართალი ადამიანი არც ერთი, ღმერთსა და ადამიანებს შორის ერთია შუამავალი, ძე ქრისტე იესო. ხატების თაყვანისცემა არ არის რწმენაში დამხმარე. ეს ხაფანგია. როდესაც ანტიქრისტე მოვა, მილიონობით ადამიანი უკვე მიჩვეული იქნებიან თაყვანისცემას და ის გამოიყენებს თავისთვის მას. და ვინც არ სცემს თაყვანს მხეცის ხატს, მოკლული იქნება. ისრაელის სახლი კი კერპებს იკეთებს საკუთარი თავის საზიანოდ და შეგვიძლეს ჩემი სახლი. ამბობს წინასწარმეტყველი იერემია. მთელი გული ცბიერია. ისინი თაყვანს სცემენ საკუთარი ხელით ნაკეთებს. წარმართთა კერპები ვერცხლი და ოქრო, ადამიანის ხელით ნაკეთები. დგანან და არ ლაპარაკობენ, თვალები აქვთ და ვერ ხედავენ, ყურები აქვთ და არ ესმით, ხელები აქვთ, მაგრამ ვერ ეხებიან. დაე, მათნაირი იყვნენ მათი შემქმნელები და ყველა ვინც მათ ენდობა. ამბობს დავითი ფსალმუნებში. ისრაელის მეფე. ისინი ცოცხლებს გვანან, მაგრამ მკვდრები არიან. ხოლო ისინი, ვინც მათ ენდობიან, იგივე უგრძნობლები ხდებიან. კრუები ღვთისთვის, სულიერად ბრმები, სულით მკვდრები. შეგიძლია ჯვარი გეჭიროს, მაგრამ შორს იყო ქრისტეს ჯვრისგან. შეგიძლია სანთელი აანთო, მაგრამ ბნელში ცხოვრობდე. შეგიძლია ხატზე ილოცო, მაგრამ ღმერთს არ იცნობდე. სანამ დრო გაქვს, შეგიძლია ჭეშმარიტება აირჩიო. შეიცნობ ჭეშმარიტებას და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებთ. ამბობს იოანე. ეს რაც ეხება ქრისტიანული რწმენის წარმომადგენლებს. და ეს ეხება აგრეთვე მუსულმანებსაც და ისლამის მიმდევრებს. ბიბლიაში ნათლად არის ნათქვამი, ხსნა შესაძლებელია მხოლოდ იესო ქრისტეს რწმენით, როგორც ღვთის ძის, მსოფლიო მხსნელით. რა ემართებათ მათ, ვინც იესოს უარყოფს? ისლამი, როგორც რელიგია ბიბლიური კანონის დასრულების შემდეგ დაარსდა, მაგრამ სულიერი პრინციპები მოქმედებს მათზეც. ყველა, ვინც არ იწამებს იესო ქრისტეს, როგორც ღვთის ძის და არ მიიღებს ჭეშმარიტებას, შეიძლება ანტიქრისტეს მიერ იყოს მოტყუებული. ვინც ეს არ იცნობს, მას სიცოცხლე არ აქვს. ამბობს მოციქული იოანე პირველი იოანეს პირველ თავში. მუსულმანები, ისევე როგორც ბევრი სხვა, იესოს წინასწარმეტყველად აღიარებს, მაგრამ არ აღიარებს მის ღვთაებრიობას და ცოდებისთვის გაღებულ მსხვერპლს. ეს არის მთავარი განსხვავება. დადგება ჟამის აღსასრული, განკითხვის დღე, დიდი ბრძოლა კეთილისა და ბოროტ ძალებს შორის. და მან შეკრიბა ისინი იმ ადგილას, რომელსაც ებრაულად არმაგედონი ეწოდება. ამგვარად მათთვის, ვინც დღეს იესოს მესიად არ აღიარებს, ვინც ხატებს გამოსახულებებს, ნახატებს სცემს თაყვანს და მათზე ამყარებენ იმედებს, ჯერ კიდევ არის დრო, რომ სწორად გააკეთონ არჩევანი. დარჩნენ ხატებთან, გამოსახულებებთან და ანთონ სანთლები. რჩება დრო არჩევნისათვის.
წინააღმდეგ შემთხვევაში ღმერთისგან მარადიული განშორება ელოდება და რა შეიძლება ითქვას მათზე, ვისაც იუდაიზმი სწამს. ისრაელი მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ბოლო ჟამის მოვლენებში. იუდეველთა უმეტესობა თავდაპირველად ანტიქრისტეს მესიად მიიღებს, მაგრამ შემდეგ, როდესაც ის ტაძარს შეურაცხყოფს და დევნას დაიწყებს, ისინი ჭეშმარიტებას მიხვდებიან. იუდეველთა უმეტესობა თავდაპირველად ანტიქრისტეს მესიად მიიღებს, მაგრამ შემდეგ, როდესაც ის ტაძარს შეურაცხყოფს და დევნას დაიწყებს, ისინი ჭეშმარიტებას მიხვდებიან. ქრისტიანები ჭეშმარიტნი და ერთგულნი, დევნილნი იქნებიან, მაგრამ მტკიცედ მდგომნი გადარჩებიან. ებრაელები ანტიქრისტეს ჯერ მეშიახის სახელით მიიღებენ, მაგრამ შემდეგ ისინი ჭეშმარიტებას მიხვდებიან და იესოს მიმართავენ. მუსულმანები ბევრი მოტყუდებიან, მაგრამ ღმერთს მათთვისაც აქვს ხსნის გეგმა ჭეშმარიტების გამოცხადების გზით. ბევრი მუსულმანი შეიძლება მოტყუდეს ცრუ მესიის, ანტიქრისტეს მიერ, განსაკუთრებით თუ ის რელიგიების გაერთიანებას შესთავაზებს. აი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ ეზეკიელის წინასწარმეტყველებასთან დაკავშირებით 38 თავის მეორედან მე-9 მუხლების ჩათვლით. აი რას ამბობს წინასწარმეტყველება, ასე თქვა უფალმა ღმერთმა: აჰა, შენს წინააღმდეგ ვარ, გოგ როშის, მეშეკისა და თუბალის უმაღლესო მთავარო. გამოგიყვან ჩრდილოეთის ქვეყნებიდან და გამოხვალ შენ და მრავალი ხალხი შენთან ერთად, ცხენებით, ეტლებით და მხედრებით, დიდი ლაშქრით. მიაქციეთ ყურადღება. აჰა, მე შენს წინააღმდეგ ვარ, გოგ როშის, მეშეკისა და თუბალის უმაღლესო მთავარო. მოდით გავარჩიოთ, რას ნიშნავს სიტყვა გოგ როშის, მეშეკის და თუბალის მთავარო. გოგ ეს ნიშნავს რამდენიმე მოკავშირე ქვეყნის ლიდერს. როში არის ჩრდილოეთის მიწები, რომლებიც ტრადიციულად თანამედროვე რუსეთთან ასოცირდება. როში, რუსეთი. მეშეკი, ეს ჩრდილოეთის ტერიტორიებია, ხშირად მოსკოვთან და ჩრდილოეთის მიწებთან ასოცირდება. თუბალია აღმოსავლეთის მიწა, რომელსაც ბევრი მკვლევარი ირანსა და სპარსეთის ყურის რეგიონებს უკავშირებს. გოგ ერთა კავშირის ლიდერია. როში და მეშეკი რუსეთია, ხოლო თუბალი ირანი და სპარსეთის ყურის რეგიონები. ეს ალიანსი აღდგება ისრაელის წინააღმდეგ უკანასკნელ დღეებში, როდესაც ანტიქრისტე ტაძარში დაჯდება და თავს ღმერთად გამოაცხადებს, და შემდეგ სრულდება გამოცხადების მე-16 თავის მე-16 მუხლიდან წინასწარმეტყველება, და შეკრიბა ისინი იმ ადგილას, რომელსაც ებრაულად არმაგედონი ეწოდება, რადგანაც ღმერთს სძულს როში, მეშეკი და თაბული, ის მათ ისრაელის წინააღმდეგ აჯანყების უფლებას მისცემს. ღმერთი ასევე დაუშვებს, რომ ისრაელის ურჩებმა მტრების თავდასხმები განიცადონ, მაგრამ საბოლოოდ ის გაანადგურებს ყველა მოწინააღმდეგეს. ამგვარად ყველა ერი დაისჯება დაუმორჩილებობისათვის და მხოლოდ ისინი გადარჩებიან, ვინც ღმერთთან და იესოსთან დარჩება. რუსეთი და ირანი თანამედროვე მსოფლიო ძლიერი სახელმწიფოები არიან. რუსეთს აქვს უზარმაზარი სამხედრო ძალა, ბირთვული პოტენციალი, სტრატეგიული რესურსები და გავლენა ჩრდილოეთის ქვეყნებზე. ირანი აკონტროლებს სპარსეთის ყურეს, ჰყავს ძლიერი სამხედრო ძალები და მოკავშირეები რეგიონში, მათ შორის ჰეზბოლა და სხვა ძალები. გოგვის ალიანსი ისრაელის წინააღმდეგ ძალზე საშიშს ხდის, როგორც ეს ეზეკიელის წინასწარმეტყველებაშია. რუსეთი და ირანი, ისინი მსოფლიოში თანამედროვე ძლიერი ძალები არიან. რუსეთი ბირთვული იარაღითა და სტრატეგიული გავლენით. ირანი სპარსეთის ყურის კონტროლითა და ძლიერი მოკავშირეებით. ისინი ერთად ქმნიან გოგის ალიანსს, რომელიც ისრაელის წინააღმდეგ აღსდგება, როგორც წინასწარმეტყველი ეზეკიელი ამბობს. ეს კი ანტიქრისტეს გამოჩენის დროს მოხდება, როდესაც ის თავის თავს ღმერთად გამოაცხადებს. გოგ, რუსეთი და ირანი აღსდგება ისრაელის წინააღმდეგ მაშინ, როდესაც ანტიქრისტე გამოჩნდება და ყველა რელიგიას გააუქმებს. მაგრამ წმინდა წერილები ამბობს, ჩრდილოეთის მეფე გაიგებს ხმას, შემაშფოთებელ ამბავს, რომელიც აღმოსავლეთიდან და ჩრდილოეთიდან მოდის. და შემდეგ ის დიდი რისხვით წამოვა, რათა შეკრიბოს ჯარები საბოლოო ბრძოლისათვის. და ეს ბრძოლა მიიყვანს მათ არმაგედონად წოდებულ ადგილას. დანიელის მე-11 თავის 44 მუხლი ამბობს, მაგრამ აღმოსავლეთიდან და ჩრდილოეთიდან მოსული ხმები შეაწუხებს მას და დიდი რისხვით გამოვა მრავალთა გასაწყვეტად და გასაჟლეტად. აღმოსავლეთიდან მოსული ხმები ღმერთის შესახე, მესიაზე, იმის შესახებ, რომ მისი დასასრული ახლოსაა. ეს სულიერი დარტყმა იქნება, რომელსაც ანტიქრისტე ვერ გააკონტროლებს. მზის ამოსვლა აღმოსავლეთიდან ასოცირდება ღმერთის აღმოსავლეთიდან მოვლინებასთან. მათეს 24:27 ამბობს, ვინაიდან როგორც ელვა გამოდის აღმოსავლეთიდან და თვით დასავლეთამდე ანათებს, ასევე იქნება კაცის წის მოსვლაც.
ეს შეიძლება იყოს როგორც სულიერი გაფრთხილება, ასევე რეალური მოვლენა ისრაელიდან, რომელიც აჩვენებს, რომ მისი ხელისუფლება ინგრევა. აღმოსავლეთიდან კი ეს არის სულიერი უწყება, წინასწარმეტყველური ნიშანი, მოწმობა ღმერთისა და მომავალი მესიის შესახებ. სწორედ ეს უწყება გამოავლენს ანტიქრისტეს, რომელიც იერუსალიმის ტაძარში თავს ღმერთად გამოაცხადებს და ყველა რელიგიის განადგურებას შეეცდება. ის მიხვდება, რომ მისი ძალაუფლება მარადიული არ არის, რომ ჭეშმარიტი მეფე მოდის. ჩრდილოეთიდან სამხედრო საფრთხეა. გოგი და მისი მოკავშირეები, რუსეთი, ირანი, აღდგებიან და ომს დაიწყებენ ისრაელის წინააღმდეგ. აღმოსავლეთიდან და ჩრდილოეთიდან ახალი ამბების შესახებ შესაძლოა ასეც განვითარდეს. პირველი, იმ ხალხების აჯანყების შესახებ, რომლებიც ანტიქრისტეს მსოფლიო ბატონობის წინააღმდეგ მოძრაობას დაიწყებს. ეს მსოფლიო დაძაბულობას შექმნის, რაც არმაგედონამდე მიიყვანს. მეორე, ღვთისჩარევის შესახებ, აღმოსავლეთიდან მომავალი ცნობა შეიძლება მიუთითებდეს ღვთისმკაფიო მოძრაობის დასაწყისზე, წინასწარმეტყველების თანახმად სწორედ აღმოსავლეთიდან მოვა მესია. ანტიქრისტესთვის ეს იქნება სიკვდილის უწყება, ნიშანი იმისა, რომ მისი დრო დასასრულს უახლოვდება. და მესამე, რელიგიების გაუქმების შესახებ, როდესაც ანტიქრისტე დაჯდება ტაძარში და საკუთარ თავს ღმერთს უწოდებს, ის თავად გამოიწვევს რისხვას და აჯანყებას. აღმოსავლეთი და ჩრდილოეთი სულიერი და პოლიტიკური ძალების სიმბოლოა, რომლებიც მის ძალაუფლებას არ მიიღებენ. ეს უწყებები იმის ნიშანია, რომ სამყარო სრულად არ დაემორჩილება მას. ანტიქრისტე და მისი ხელისუფლება ბოლომდე შეირყევა. მაგრამ სწორედ ეს უბიძგებს მას, შეკრიბოს ყველა მეფე არმაგედონში, სადაც ღმერთი დაასრულებს მის მეფობას. თავად ღმერთი აღდგება დიდებითა და ძალით. ის გაანადგურებს ანტიქრისტეს, რომელიც საკუთარ თავს ღმერთს უწოდებდა და ყველა ერს აცდენდა. ის გაანადგურებს გაეროს, რომელიც უფლის გარეშე ცრუმშვიდობის დამყარებას ცდილობდა. ის გაანადგურებს ევროკავშირს, რომელიც ერთიანი მსოფლიო წესრიგის საყრდენად იქცა. ის გაფანტავს არაბთა გაერთიანებულ საამიროებს და აღმოსავლეთის მეფეთა ალიანსს, რომლებმაც ხელი აღმართეს მისი ხალხის წინააღმდეგ. ის დაარტყამს გოგს, რუსეთს, ირანს და შესაძლოა ჩინეთსაც, რომლებიც ისრაელის წინააღმდეგ შეიკრიბნენ. და გამოვლინდება, რომ მთელი დედამიწის მეფე მხოლოდ უფალი ღმერთია ისრაელისა და მისი მესია, არის მეფეთა მეფე და უფალთა უფალი. ამგვარად მათთვის, ვინც დღეს იესოს მესიად არ აღიარებს, რჩება დრო არჩევნისათვის. გამოცხადების წიგნში აღწერილია მრავალი გადარჩენილი ადამიანი ყველა ერიდან, მათ შორის, სავარაუდოდ, ყოფილი მუსულმანებიც. რადგან ისე შეიყვარა ღმერთმა სამყარო, რომ მისცა თავისი მხოლოდ შობილი ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. სამყარო დუმს. ყველაფერი რისიც სწამდათ, მტვრად იქცა. არც ერთი რელიგია აღარ არსებობს. არც ერთი სიმბოლო აღარ არის დაცული. რჩება მხოლოდ სიმართლე. შენ ნიშნებს ელოდი. შენ დროებს ელოდი. ის მოვიდა. აღარ გადაიდება. მოინანიე. სანამ გული ისევ სცემს. სანამ წყალობის კარიღია, მიმართე კრავს. არა რელიგიისკენ. არა ხატებისკენ. არამედ მისკენ, ვინც შენთვის ეწამა და რომელიც მახვილით მოდის. ისინი ვერ იხსნა რელიგიამ, ისინი ვერ იხსნა წინასწარმეტყველებმა, ისინი ვერ იხსნა ტრადიციებმა, ისინი იხსნა მან, ვინც მათთვის სისხლი დაღვარა, ისინი იხსნა იესო ქრისტემ, ღვთის კრავმა, რომელიც გამოგზავნა მისმა მამამ, ისრაელის დიდმა მარადიულმა და წმინდა ღმერთმა. მისი სახელია იახვე. ის არის ელ-შადაი, ყოვლის შემძლე. ის არის ელოჰიმ ხაი, ცოცხალი ღმერთი. ის არის ცურ ისრაელ, ისრაელის კლდე. ის იყო, ის არის და ის მოდის. ხსნა მხოლოდ იეშუას, იესოს სახელითა, რომელიც თავად იახვემ, აბრაამის, ისააკის და იაკობის ღმერთმა გამოგზავნა.